ზედმეტი ბარიერები უნდა მოიხსნას ქვეყანაში და მაქსიმალური ყურადღება და თანადგომა მოსახლეობას. ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი გზავნილები. Როგორც პრემიერი ამბობს, მედიკამენტებზე ფასების შემცირების მიმართულებით კონკრეტულ გადაწყვეტილებას მთავრობა მიმდინარე კვირას მიიღებს. მისი თქმით, იგეგმება თურქეთის ბაზრის გახსნა და იქიდან ხარისხიანი მედიკამენტების შემოტანა. პრემიერმა კომენტარი აზარტული თამაშების საკითხთან დაკავშირებითაც გააკეთა. Რაც შეიძლება მეტი უნდა გაუკეთო ჩვენს მოსახლეობას. Განსაკუთრებით იმ ნაწილს, ვინც ყველაზე მეტად საჭიროებს სახელმწიფოს მხრიდან დახმარებას, თანადგომას, ჩვენ მინდა ასევე აღნიშნო, რომ მაქსიმუმად უნდა გავამარტივოთ ჩვენ სერვისები და წვდომა. უნდა გავამოჯობესოთ, უნდა დახვეწოთ სერვისები, სახელმწიფო სერვისები, ბიზნესს უნდა გავუადვილოთ ოპერირება და საქმიანობა, ზედმეტი ბარიერები უნდა მოიხსნას ქვეყანაში და მაქსიმალური ყურადღება და თანადგომა მოსახლეობას. აი ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი გზავნილები. ასევე მინდა თქვა, რომ მოგესალმებით, რომ ჩვენი დაპირება შესრულდა, აზარტული თამაშების საკითხი დარეგულირდა ქვეყანაში. პარლამენტს მადლობა კიდევ ერთხელ, რომ მიიღეს შესაბამისი კანონი. კიდევ ერთ დაპირება, რაც ჩვენ გვაქვს მედიკამენტების ფასებთან დაკავშირებით, ამ თემაზე ჩვენ ამ კვირაში მივიღებთ გადაწყვეტილებებს, რაც ჩვენი პროგნოზით მნიშვნელოვნად შეამცირებს მედიკამენტების ფასებს. ფარმაცევტული ბაზრის ანგარიში დასრულებული არის კონკურენციის აგენტობის დაასრულებული მუშაობა. ბატონი ზურა, ახალი მინისტრი, შეხვდა კონკურენციის აგენტოს ხელმძღვანელს, მათ ერთად დაგეგმეს შემდგომი გასატარებელი ღონისძიებები. ჩვენ ასევე ვაპირებთ, რომ გავხსნათ თურქეთის ბაზარი, თურქეთიდან შემოვიდეს ხარისხიანი, მაღალი ხარისხის მედიკამენტები, რაც ძალიან, ასე ვთქვათ, ჩვენი პროგნოზით გაიაფებს ფასებს მედიკამენტებზე. და ამას გარდა ჩვენ ასევე ვმუშაობთ კანონმდებლობაზე, რომელიც კიდევ უფრო გაუმჯობესებს ამ სიტუაციას ამ მიმართულებით.